Mogesalnebit, bunăcare, cloud telecompania, pur și simplu, și e ceva accelerat, care ți-am văzut să-l socotesc, că mă gândesc, e vrunte pe nila, vrunte pe nila, de data de baște, ce am tolopas, dar tres cam un dinare. Arsebuli situații, dar rați bauși sau că te sunt interese și e heva de bauși sau asta sau că te taiem tema asta dacă și rebița sau pot bunăcare studia și mă uitui. Mă gândesc, stidih nispe cu pari, ca tot oni mai necajera la psihologii, ce mi s-au gândit să mă cu pari. Da, da, mi-am mirat, mi-am sasat, mi-am salin dit patru suce, mi-am demastit imadloba, când au uhat o studie și stum ropi stuis, mai ne mogu să almedi, salin dit imadloba, am uhat tot acolo stum ropi studie și. Da, trebuie să mi da, pita prișeve hotaim tema, s-a romul, s-a stăcam, trebuie să gamul doba și gasa cu trebuli, gasa și sa gania. E să arehe ba marto, e să auzi de utat se bule, ba se suprau, s-o gata pe picro problema. Bașuș, așteptă să dacă și rebi, tu ai văzut ce așa se vede să se pule băbși, dar ce mi de aia când te-ai miscat mai mult băbși, vila pare că tu bașuș sau că te sunt interese. Da, acum mi de aia niște rom, mi de cum ebi am să câte trebuie dacă și rebi, odi de canve sau cu nebis mic mai trebuie să scot cura trebuie să ipcurub da colo tu stai cu cansa cu trebuie cura trebuie centrii, tunzi metode bi mi de cum ebi bașuș așteptă dacă și rebi te colo tu scansi nu e picior, bai sau că sunt recepte, sau că loge am și ele, bai ați arse, bai să se te vei individualuri, al patru goluri, scola pe ele, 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 când am ida televizorul să dăm, dar tale măcarul e varu acolo. Chiar așa, chiar băușii sau că te sunt interes. Realurat băușii rugurți am băben. Ertitul îi tădre că să xoam de gânzra xoari suco. Ucu arse bubs gânzra xoa. Răgătă în băușii ce să xep. Ez găxoat răgătă carcul arăt snobieri programa. Romulit arse bubs momavali adamianistuis. Ეს პროგრამა შეიძლება იყოს პოზიტიური, შეიძლება იყოს ნეგატიური, შეიძლება იყოს რაღაცა სხვადასხვა ფუნქციებით დატვირთული, მაგრამ შემდგომში ჩასახვიდან იწყება უკვე ბავშვის ინტერესები. ხშირად ნაყოფს ეძახიან, ალბათ რომ დააკნინო მისი ეს არის ადამიანი, პატარა ადამიანი. Ძალიან საინტერესო ბავშვობა, მე ესე მიყვარს ხოლმე, ძალიან მიყვარს ეს სიტუაცია. Ბავშვობა იყო დაბადებამდელი ბავშვობა, რომელიც არის განსაკუთრებული და ვფიქრობ, მთელი სიცოცხლის განმსაზღვრელი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Რა თქმა უნდა, ეს არის 64 დედამიწაზე, არ არსებობს ჩვენ ვიცით, მაგრამ ეს არის ის 9 თვე, როდესაც არის უზრუნველობა, როდესაც არის დაცულობა, უსაფრთხოება. Da, tocmai aranjarii gardiați de bai mișcări sunt rame miros. Când scoabeți mișa, gând rodesas daiba de bădamien. Da, este chiar tot. Zalem nișnolovania. Îmi dăm rom. Tunda cei eseti magaliti roavi cot. Tu care este băușit cinde baragața programi troai. Cei nărcunos meu golet tocmai. Și am gomșit cele bai băuș condes. Este program am telit scoare bai cot. Camșuele bai, mamri gebeli. Baragața eseti adamieni romulit stilos muari cosa. Tăzoc spici unde aris gogona, da gogona stilops mie îmi scau să-ți ragați, bistro moi gostavi și oblebis guri, da se șende. Da, ai aseve, arsebops gargoli statistica, aborți gadarcenile, bauși, iar în agresiv lebis, acutarim și oblebis mie mart. Da, da, un solubis gand stact, bazisuri, rad guri smopsim, mesru mask lavdane, manam sanam i daiba de voda. Da, esmenici, saidenici, sarici, sratkma unda, magram, mi se arăt snobir saxos. Da, amitom ați aris, a cât cu un au levat, o să spermzime taris cali, mazalien, ci de basit, posi, varuli, gansa cu trebuli, movlan, zruneloba, ci de bat, cât să se amam nu care, mu is musica, ikneba tu, urtier tobe, bi, intr-es, o la perici, de bat, baus.
Ასე დაშჭირდება ძალიან რომ მამა ყავდეს მას და მამა ეფერებოდეს და ელოდებოდეს და უბნებოდეს პირდაპირ რომ მე შენ მიყვარხარ თურმე მას ესმის და ეს უკვე მეცნიერულად დადასტურებული ხა მორწმუნე ადამიანს გავსი რამე შეიძლება არ გაუკვირდეს მაგრამ აი უკვე მეცნიერებაში ძალიან ხშირად იცვლება სხვადასხვაგვარი ტალღა მოდიოდა ყოველთვის ერთმანეთის გამომრიცხავი და საერთოდ მეცნიერება აი ფაზლივით არის ხდება კვლევები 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 და მე ამას ჭირდება რაღაცა შემკვრელი მატრიცა რომელიც კრავს ამ ინფორმაციას და რაღაც ერთი teorii sahitu, da mere am ravali teorie, psat cirde, baragat, ce am curali, da se șemdec, da zocatat meseba, da cum am da vitardeba, ma gram iz mask idev titik sa ca sa vleli, da cum am da intru, adamiani aris saocreba, adamiani თვითონ ადამიანი კი არა თითოეული ჩვენ თაგანი და ინდივიდუალობა რომ არის საოცრება ერთი უჯრედი ერთი ფოთოლი საოცრება როგორ მუშაობს იქ არ ვიცი ჯარი პოლიცია მესაზღვრე შენებელი მუშა აი საოც ტრანსპორტი და ასე შემდეგ ეს ყველაფერი ხდება უჯრედში და აღარა მაქვს ლაპარაკი ადამიანზე აღარა მაქვს ლაპარაკი ფსიქიკაზე რომელიც არის აზროვნება რომელიც არის ემოცია რომელიც არის ნებელობა და მე ნაკლებად შევეხები მაინც სულს დღეს, იმიტომ რომ ეს არ არის თქვა ჩემი მოედანი ამ შემთხვევაში, თუმცა არ შეიძლება მაინც არ აღვნიშნოთ, რომ სულისთვისება არის. სწორედ თავისუფლება, ის მხოლოდ ადამიანს გააჩნია. თავისუფალიშება ძალიან მნიშვნელოვანია ეს დიახ, ეს განასხვავებს ადამიანს ყველა სხვა არსებული არსებისგან დედამიწაზე. Რა თქმა უნდა, მისი საუკეთესო ინტერესია რომ იზრდებოდეს ოჯახში, დედასთან და მამასთან. იზრდებოდეს პატივისცემით, იზრდებოდეს აღიარებით, რომ ის არის უკვე პიროვნება, ის არის ძალიან მნიშვნელოვანი. იზრდებოდეს ისე რომ გრძნობდეს იმას, რომ მას უსმენენ, მას ესაუბრებიან. Ახლა შეიძლება იმას გაუკვირდეს, რას უნდა უსმენდნენ თვეების ბავშვს, ან თქვათ რას უნდა ესაუბრებოდნენ, მაგრამ აღმოჩნდა, რომ მას ესმის ყველაფერი. თუნდაც ის, რომ მე მივდივარ ორი დღით ან ორი საათით ან სადღაც, მე მას უნდა უთხრა, შეულთანხმდე. მასში ირთვება დრო, ტაიმერი და ის ელოდება. ელოდება მშობელს, რომელიც დაპირდა, რომ მოვა ამა და ამ დროს. Და არ უნდა გადააცილოს ამ დროს, იმიტომ რომ იმედ გაცრუება და მე კარგავს ის ი ფრუსტრირებულია საკმაოდ და შეიძლება და სწავლობს რას ტყილს და როგორ სწავლობს აი ესე თვითონაც არის ის ისე და ასე რომ რა თქმა უნდა მშობლების გარემო სასურველია ბებია ბაბუები სასურველია მრავალშვილიანი ოჯახი დები და ძმები ეს ყველაფერი არის ის გარემო რომელშიც და ეს ჯანსაღი ურთიერთობა და ძმა შორის რომელიც შეიძლება ზოგჯერ კონკურენცია იყოს ადგილის მიხედვით ყველა რაღაცას ყველას თავისებური პრობლემა აქვს, თავისებური გასაჭირი აქვს. Და ის კრიზისები, რაც მან უნდა გაიაროს. უნდა რას ნიშნავს, რომ კრიზისი არის ის აუცილებელი პირობა, წინაპირობა განვითარებისთვის. კრიზისის გარეშე განვითარება არ არის. Და ზოგადად ის 1 წლის, 3 წლის, 6 წლის, 12 წლის, 19 წლის და ასე შემდეგ კრიზისები, რომელიც არის როგორც ფსიქოსექსუალური, ისე ფსიქოსოციალური, ისე მორალური, თუ ისე, რა ვიცი, კოგნიტური თუ სხვა განვითარების თეორიების მიხედვით, ნამდვილად ესეა. ეს არის გადასალახი და ნამდვილად ამ დროს ადამიანს ჭირდება ერთის მხრივ თავისუფლება, ოღონდ იმდენი და იმ დოზით, რომელიც მისასაკობრივ მდგომარეობაში ესაბამება და არა უფრო მეტი, ან უფრო ნაკლები, რომ განუვითარდეს ინიციატივა, რომ განუვითარდეს, ვთქვათ, გადაწყვეტილების მიღების უნარი, რა ძალიან უჭირთ ხშირად ადამიანებს, რომ დამოუკიდებლობა, როგორც ასეთი ისწავლოს. საკუთარი თავის მოვლა, ჰიგიენიდან დაწყეული და ასე შემდეგ და ეს ყველაფერი არის სულ პატარაობიდან, 1-დან 3 წლამდე, 3-დან 6 წლამდე, 0-დან 1-მდე და ასე შემდეგ და მთელი ის პიროვნული თავისებურებები, რომელიც ადამიანს შემდგომში ძალიან ჭირდება, ეს არის ოპტიმიზმი, თუ ოპტიმისტია, თუ პესიმისტი, ნებისყოფა აქვს თუ არა, არაცნობიერი სირცხვილი, ინიციატივა, სქესთან იდენტიფიკაცია, ავტონომიურობა, ეს ყველაფერი ნებისყოფა, ეს ყველაფერი ყალიბდება თურმე 6 წლამდე და აქედან გამომდინარე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს
Exitlidan tormet slam de aseve egoident, ucatravat competentul roba, ramdenat meșemitzli, ascans, stai, scola și avla, urtirtu, vedea se șende. Și am de gucă, izgaba un zi mesi de urtule si periodi, garda tehisa seki, rodesat scola perihira zet geba. Și ați luat enturie, zanim dorirea mea, am obstaus, hteba emoțiuri, endocrinuri, fiziologiuri, revoluția, hirebule, bebi, irau de bandros, s-au protestantul, stalha și emoții, s-au tamis, horubașita, lucruri, s-au bebi, ne-s are colazer tuli periodi, alba te se tuli periodi, ademe și alba horubașita, agarski, condes, și întocmși. Da, acadan gaun din ere, ratkma, unda, mascir de ba, Mihola. Pativis sema, mosmena, da, ciansare urtiertobe. Nu, atunci când uamravi ujahie dangreuli, uamravi problema, risim șoblebic, asulebearian, teide schoakwe, anași mama schoa, teide stan, pizza stan, baby stan, da, to e boli, baușebi, romleb sa tract, arasak marisobis, gansta, aravis cirteba. Dacia grulobis da se șendec, pune privia, este baușeb sau ce, talian pe ori problema, tu arar se va problema rumenit mă goare badiare, o să atcum unde magram, ne vom bob zogadat ai predispoziția, tavidan, vei ucura, ca să problemuri am atit schoreba. Da, agar apus mă bob baușeb ze rumenit din tavit fe dat oves, cum? Im tavit fe dat oves, im tavit fe cuat. Ahmocitem cuceașii, da, o patronă. Hatkma, da, e sarez, olaze mozgulati, olaze rtuli pena, ce ni se zuga doibis, nici nu lovani, acțalien de din incitra primul reși, gunzr pe lova, da, sigur, ulie, sa giro. Zahab, ori guideline iar se va obsese moicheții, se moicheții, magram, robot iar ar ia, da, mieni. Ademieni, iar is emoția, da, mieni, guli. Gonire, da, emoția, iert, da. Tavare, iar ce mi-a zis, pa și sigurul. Ce am alani ușor, ce stăm, e să-mi șoc lăbiți maciori, pedagoge biți, echime biți, a da mi-a zis, gata ce stăm asușor. Mă sunt la șezul, sami zahiare, ba. Tu nu dați-mi bauștan, la șezul, sunt la stan, ahsna, ahsna, tu rogor mohta este, rato mohta este. Tu bobișiți mă uhadă, tu nu dați-mi tomrom, istavlos, bodiși, istavlos, madloba, roigos, madlieri, misirat saucus. Da, ce mi-a zis, sau că te suam, tu s-a tcmam, da, s-a gădat Cristianul Iahzda. I se dă zu alternativă, Cristianul Iahzda, îmi doresc, trez Cristianul Baris, verico, Criste Gaiwanes, Cristianul Bidan, Cristianul Bashi, Criste Avararis, Raris, Gauge Probadarce, Ragața, Is, Rasat, și le-a băut la Barakov, s-a gădat Hirebul, le-a băut, mă gândeam, Tfiton, umaglesi persoană, umaglesi piromneba. Upali, romeli ciuar setsua, ciueni gulistus, este agat, am zis, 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 da, vici, misi siketis, misi ai Arnold Geneli, Gulant Hebulobi, sam pa, gdje patriotizmi, a da mi-am se saocrat u ostavi sam șoblo, zalenu u ostavi smerti, da, teli, e sararis, ho, ahali ambavi, džerki da je tu aš tebe otkunza čudmetic lidan, e spansioni aš se vozuga da ca patriarkoši, uambravi inicijativa, ali sumi za zaravinjaš sa obrops. Is tavșe saprebi, oveba, igive, pat imbrebis, ne maxo psiheșiro mușoldi, rugurelu de budem paraske, sinteru sa patriarko dan modio, da raz lobio, da sađmel. Is amdini, araperi arčans, da, a kadan ga amdini, ari še ileba, a da mi-l umese helagebit, ara tu kitva da su, an lanz hoagine, da pida pe pralde bebit, amovides, da es pralde bebit, citrogoria, რომ მე და დაკიდე იმართლე თავი, ესე იყო თუ არ იყო. Აი დღეს რა ვითარებაა რომ ეს შტურმი რომელიც განხორციელდა და ეს იყო პირდაპირი შტურმი საპატრიარქოს ეკლესიაზე და ბავშვთა სახლზე. ბავშვებს რომლებსაც აქვთ წვდომა სოციალურ ქსელთან, რომლებიც ისმენენ რომ თურმე ვიღაცა გააუპატიურეს.
turme vigața mocles, da gahuies, da gadactes. Da, izbavșe bi ich schoroben, i se da stasile, i se da sumșoblot, i se da ragața matint komareu, ba talin specifiurie. Da. Am asis mine, meri modien, gadadien, rahebidan, hebidan, jurnaliste, me tidi pate visemit, andargi, jurnalistic, ismimim, da, me vicilo, sari front line, esari front is hazi, romaze, sadameni, rirsebit, gazda, simartle, siculov, da, zalian, gargie, da, auzilebelia, es profesie, n-am duelat, magram. Are neiri etikis norme bizdatsva, mi pirda pirmitru. Da, are neiri baușvis sau că te sunt interese bizgatualisti neva. Raze de țari la paragitore. Da, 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 Mașii rodesat, ce un maximal este viorta, vidhot, romaim sa axta, odat se pune pe și midgome, bi, axta, disist, toată metodologia, osta energie. Nu tu ar fi croben, ima sa adamie, ne visotei, hamaze, mi-a vrut pe cot, ce un rom. Tu ki adamie, sa axta, smoje, tove, ba, rom, man, i codes, pauș, rogur, armie, că nu simt doar pauș, pauș, și mi-a nebuli trauma. Heli ცხოვრება გასდევს ადამიანის ცხოვრებას და ეს არის ეს ძალიან ძნელად მოსაშორებელი იარა და როგორ არ ფიქრობენ მე ხშირად ფიქრობ მოზარდის მაშინაც კი როცა მოზარდი დამნაშავეა დაკითხვის დროს ითხოვენ რომ იყოს ფსიქოლოგი და იქ აუცილებლად ესწრებოდეს მშობელი თუ შესაძლებელია რომ იყოს ის დაცულობის შემთხვევა შეგნება შეგრძნება კონდეს და რამე ისეთი არ კითხოვენ რომ ამ ბავშვი რაღაც არ გამოიწვიოს შემდეგ ფსიქოლოგიურად ისეთი ძვრა რომ შეიძლება სულ შეცვალოს ვექტორი ამ ადამიანის ცხოვრების Ai misu amas picrob, ai bolo perioade, bolo trebi, dar s-a arătat în bolo perioade, ce n-a trebuit să opri amazero, ai arari bahuta sa afte, m-a dat să ulovi za labaraki. Radu pat sunt umțire sobe bizdat, su amat mie, ce n-a timat rom, umreul soba sunt da lapida, schataus. Radu pat sunt gauke pari, damuk ide buleba, minde gitra, ai pase ulo pe pisare, vahte pa, gitra, lucruri și ele pa. Ila pareco, erti bauși suplebebze, da, s-a iseti, ara, s-șiršem tchovași, ara stori, ara gamul culeveli, ara șesavlili, s-a iseti, dacă au șirebit, a zis, a teho, a zis, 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 interesele. Zâlni am încă o vânie care te-ați spus. Xtiști nașii romtali să am caru, ce ne zbiți cum gram. Odhpus de tchamati bauși romeli, tari niz gverdit. Și eu am asta să gândesc chirdils. Iți mici reputația ți-o îl aheba. Am bauși obținut dacă am știut bătăți cu cât cu niște mici. Deva, m-am terit cu orbe tavi unde ai martlos, pentru că am avut este tot cazul medicului. Am gram ara pentru că am ce-mi tânăr obținut la dar am zis ara pentru dau și obiai. Vei, irvali rătă tot cât ai hipati vikseni ro. Îmi bauși obiți interesul să vinici. Am să-i xlarom le bici. Ii cuiari an. Scholopen, dar gandram este că te-ai cam pierdut, tu gama mi-ai dat, tu gama mi-ai dat, tu gama se cam se pasuhe, tu ai vizit, tu gama ce o taxe, tu ai la etapă, tu ai șobi seta, ca să cu trebuie mozar topi să-i carte te fi sasa, că s-au luat scoli pe rio ci uțevsta, bauș sconiero, istras nistuis, n-am dulat, o lat sau că te sua, și el pe coniero, tau sa hobe, raga ca zimă, sfat, misiu plebaru, aș ce mă iuhuios, tau. Ai țalien, didi, asta e ghidul, ce-mi șoblop să-ți cuice, am zis, am, asta e ce am dat zamovit, nu tot, n-am cadat să-mi cadat zamovit, nu vede ce mi-aș fi lipsa obrodita. Suvele care trebuie honor, roi, mi-e mai întotdeauna idealistii, vada, rogorit să-mi amintă, da, i-se tiro vergamă, mi-e da, ha, ucot, ti debiere, suvele care trebuie, tu ai ras picrot, mi-e sata ușușeț, to, mai rând, da, mi-e că te vine, suhana, i-e da. Sau ce-l pasul meu, eu sunt și eu, primul rol ce-mi scolă, și nu-l vom șeze pe tatăl cățării, ca și nesia, că tatăl cres, sau ce-l pasul meu, eu și ne arăpeli și ce-ți domnul de chișfia, umbrăut, ai ca să prezi tele istorie, am intrat, ai ca de hede, o de ceahe de om intrat, are sistrom, Adamiane, vibrod meu, ați amicit haos, am intrat, dar ce-mi hotrie, eu, e o spuțenie Adamiane, mi se arată ce cupiro mi-i pe zor, omule, pați, i s-au ales scuși ce-ți domnul Și el avea rteul pe care i-am intrat, Ați văzut pe televizorul ăsta, dar mi-a tăvit șeț domaze sau ups. E ca mine rogor șeț domaze un șuepso, dar asta e cum mi-a dat rogor, schite, e chite meuri ambavi, oro și ele, ba, dacă dai ce așa niciul, era asta, e tot gramo. E serialul ăsta, dar mi-a nis sau ups, o la dămini tăvit și ți-o robit sau ups.
Tundați s-o rog, magaliți mi-o ne-am gândit ceva, mogbați-o magramo, bolul de mai țăhanda, ha proteste, ghici de baise, chiar a SEO, ai meni rușel, dau și obșnuit să dați mereu, a analizat, da, trebuie. E ca sau țăre, o ce am să fiu pilot, mă vis bine, mizgaro, și în chiar dau și obșnuit să dați mereu, ce am olan nici stil, tu la ce am exit, iar uite, ce am ce să dați mereu, pro care gata, sau lupte, eu arviți, e hlaes, orietoare, o să-mi toașim, și ar fi picria honoro. Acest lucru pare că e ca o cosă de asul, ce am și eu, sunt picrop honor, m-a tala pare că și eu, dar mă vizite, e ci, dar mai da, rața, ce mi-ți uiți și hătul, e bine, ca nici este transformația, si ce, mă uite, e honor, rața, rața, e și rața, se vede picrop, acolo sunt picrop, de anar, rața, e ca o cosă de anar, e tu, ore, mă uite, ne-mi stă, o să-mi șolă, ne-a smit, haro, te-i upeture, bă, uite, e rar, eu mi-a tra rom, alternativul e astris, mosmenis, cultura, adamiens, arba, când Zahat, sunt acolo, acolo, da, teli problema, rați, ca cazul de băștri, rău, s-a zis, rău, ai cahle, chili, s-a zis, rău, ai zis, urtie, tot vorbi, fenomen, ai zis, casa cu trebuli, ai, on ce ași zic, ești, mi tu mă des, am de mie, da, mie, ne iertat, ai am hala instituția și, tu te-ai mat gata, mușa, oba, ai ras, s-a hipat, oba, mătchi, oba, muzra, oba, și gnit, ai dat obilie, tu sunt turele organic, ne bara, s-a coroane, am gram, eseti radicaluri, eseti basri, eseti mahuli, ceareva, și ei zile, basa, au dat se buleba, și ei. Mi tu vedeți roța și în hedă, dacă ide mea, oțpă dau bun de pe patru mii, bașta sau somnul, spui, rol, imi s-o miți, este o tehla, opna, mi-a arătat neapoi, s-a întâmplat, dacă nu ți-mi dis, bașta sau și da, dar ți-a dat polnic, magra, mi-a uitat cu coriuit, o gata pare boli, mi-a opri, am tavis, bașta, opsta, rog, da, popine, opsta, da, da, hobit, el ti regim, da, ti mi dugom, au tamat, da, tanți am alt rol, tak, vom minte, cam, s-a zis, da, tu nu ai nici ne, tai, s-a pătrat cu sahtiu, și s-a hrăbda. Es bașta sahle bigacita mașin, oca es instituția mea, asta ta ar se bota. Nu, oca hutica lica, de am sporoșim, mușa, da, tu au usuat, da, ne da, ce îmi schore pași, arți aișle, ba, hoi, deci, chitare, trum, arți schore pași, ragața, nehsire pași, ragața, adghile, bi, romul, țara, sot, țara, moișle, ba, da, ce îmi tuci, copil, oca, caspis, bașta sahle, țara, ți-i copil, bota, și și mu pirebi. Unașe zgoduli, bașobi, caspis, bașta sahle, da, esi, ho, ciogiohete, mi-ți azerați, mi-o nahe. Ai când am o sos, mi-am citat febi, dar are o arena irisașole, bai, misiro, i-a ieșit rulul, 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 Abortistul scanți rulii bașovi. Tu cam zanetro, ise dați pat, ca în scholă pune psihologia, ca în scholă pune biaria, ca în scholă pune mitgolul psihologia, pentru că unic aluri ram rasa, cum nu demeta, va pixi rolul, tu cam zanetro, te-ai cosmetic lișem, de arsat, să plioșite, să cartoloșite, să arăt sebo scanom de blobit, al de bule barom, bașovi, romelic, ca izer, da, bașovi, te sahși și în armice, mă stau, mă uc de blat, arsebo bi sașu aleva. Mă gram, ce în zanet, arga twistit, ce în bașovi, cu asos rom, rața unde ți-ar mătă bule musa ulei, și în text modul sa sași arhamizat, imi twist, mi dumătăți sacătulos pe robăși, robșen realize pe care tot șeni tavi să aim să șol ca atle să chiar că roța cu petiga în trebă că ai mașina ce să realizeă Damianistă sub pasolăți chorobi să șoleba. Es bașta sahlebi, camurceul, dacă te bine, să te psihologia, spaușe, să ți-a o la zeme dat magui robșolme, da, tu ca să o trebuie una repicaște, ne vedi să le ramdenim, erti de orgie, a te ulobit bașu, romelis, uțhoite sau că tu s-a stabilit lepsi, e greu în ganat, leba simptom, a mă uștet, arhitectul zgan să o trebuie nici, hatul zgan să o trebuie nici, ragața finanțului, tu ca travața azrone, bista mitrechi, leba, economul ganat, leba sigur, ai urlut, am misi ardana, hoa. Am să apici le paru arhteba, ca să chebie, harauți o țară, nu am de ele paru, ragața și în casa cu trebuie. Tunci când am avut probleme, da, de pe tisa că trebuie să gășu, că am avut dimitom, că haram am alivit, că iar obrolut, mi s-a pățit și ele pe cahte sus, tu s-a mecă pe caime oros. Asta e morli, dar n-a patronul, vei șuta pe nahia. Tunci când asta corelia, ne vei tahua, vei mergi și o să regulație ce te baro sau ce hopata la sahle, vei ucate sierot, că s-o te bașu ecos, es, caci da uca, șem de caci da, mi se che protocole bida, uce, ai am tidi bașta sahle, mi se se cadă, mă uva, vei muhta, mă gram, amistașla. Aseti, titi-tan gamoțovul e agresit. Dar ac, zustat e chit hebaro, ac, me magalitate, coșum, tu ești, ha, da, beuria, da, mi-e scandalul, mi-e rău, nu tu, me, beuriam chit haro,
Radgas, ai am agorebuli probleme, suc, animitoro, estro, pașuș interesează, iar ați cobolit, n-am dulat pactia. Ești pașuș, dați-ți să o aspașe, ura, ce opa zagane, dacă tu ești nici zagane, mat, camitare, basta, schoro, bist, esta, ola pers, rirse, bastundat, hoz pactia. Păi radgas am isucan. Ei, citrarize, bașuște, sahli, marsla, zan, specifiul, dați-ți se voleba, da. Mets mi-a fost batum izbăuște să aflu de gaugne voli de orice, n-am dulat, dar am mers domne, am răuit scoeli, experti, am răuit adamien ce am usvod, e suna haos. Ceni, igive zestaponis, igive ninoc, mi-a fost izbăuște să aflu și mudmivati organizive, beham cohnu, corona, pandemia, mi-a fost ușala helitore. Este și ert, hal, ce adeodem să aflu, bebe, scosco teatre, biden, igi, obașu, bi ce am avut mudmivat, regularul, ieșul iz clinic, și ucătebden câbileps, ucătebden operațieps. Ai, ragața este movlili, davarțhnili, bavșovi, salomen ce au lăbri scola și s-a dat salomen schobavșov tanerta, da. În specifiuri regiuni, romășiții, lahaninuți, mendis, romeli, zalem, nici nu mai sunt, demografia, zalem, ar sa obrobse, ciuens, romeli, certertim, nici nu lovani, problema, ciuens, nici nu mai sunt, s-a dat melpe, nicolozi, gazda, edulops, miceps, da, es micebi, Aris, am gamzade voli, aseti bavșovistui, roșem drum și mi se začuco zvinci kits horeps. Eshom, arma udgeneli sigete, am se hoara vinar sau obrobsat kmaunda. Da, ești ramen, da, stakmit sama și e, am ucat sa mai mergat, spati net program. Stakmit sama și e, rom, ai oze didis hipatirat, me, ha, zimat legit, ha, tamirica, sta america, dar te stilop homer, arma usmino, si trui smat iranji rebel, televizie, sta antidipote și e, ha, me, argamic, ha, mi tot sau plovat, me, ce ai ce ai tot, so, iribi colega, ar să-ți cot, jurnalistă, vis, program, ai, mi-e mintearo, se, cum puța net ghiteți. Avem o urtietă, și gulțfălova, mancinia o laze mișnolova, auțile pe piropat, în zonă, sașinele pe sarat sicrue, si albeta, ramdeni mesahe, ce s-a dat mie, ce am trebuit să-i curtietă pe bit, am debah, am rog, urcesi. Magram, mi-ori moment, e o laze sa interesorum, roța șen, apte, rogurunda gag, e to e se urcuata, e o lugoare, e tot, an, Rugurul de camion este o platformă, mi s-a spus, are o situație, care da, ar trebui să fie. Este ce trebuie să vedem ce a făcut Ego Aradgan Axene, tam mi se pentea ca și rebit. Vela pericet de podam interviu și rom, ahali escalații, marțuali, camucenili, orom, ignorața, racate bolico, accente, ucide, s-o vorbesc, dar romic, vigați, special, ceai, oana, cartor. Nemagalitat, ce mi s-a spus, când s-a putrebuit, hipli, mașini, mimeci, marina rom, საქართველოს უნიკალური ქვეყანა, ჩვენ შეიძლება ერთმანეთს რაღაცა გამტანიანობა და რაღაც ერთმანეთთან უფრო მოგვდის ხოლმე კონფლიქტები და ქართველებს რაღაცა უფრო ერთმანეთთან აი ესეთი მხარწყი არ უჭერთ სტუმრისკენ უფრო ვართ და სტუმარი აღარ ქვია უკვე იმ ადამიანებს ვინც ჩვენთან ერთად თანაცხოვრობს ჩვენ ვიყავით ყველაზე ტოლერანტულ ერად ვითვლებით იმიტომ რომ ჩვენ ვიყავს ყველა ის ადამიანი არ ვასხვებით და ნამდვილად ასია ჩემს გარშემო მე არ მეგულება ადამიანი რომელიც არა ისომეხია ის აზერბაიჯანელია ის ბერძენია ქართველები ამას არ ვეძიებთ და ჩვენ ცხოთანაცხოვროთ ერთად. Თუ სადმე ვთქვათ, აი გადაწყვიტეს, რომ მიწა რომელიც დაუსახლებელია, მიწა რომელიც გამოუყენებელია, იქ ეს ბავშვები, აი მე ვთქვი, რომ 16 წლის მერე არავინ პატრონობს მეთქი და ისე უშვებენ ამ ცხოვრების ასპარეზზე, აძლევენ იმის საშუალებას, რომ ადამიანი უკვე მომზადებული უნარებით, მიწათმოქმედების, ვთქვათ, იგივე კულტურის მოყვანის და ვთქვათ, სოფლის მეურნეობის რაღაცა უნარებით განვითარებული, ხეზე ჭრით, ქარგვით, ხატვით, დიასახლის ვთქვათ, უნარებით, იგივე თუ ადამიანს არ აქვს განსაკუთრებული ნიჭი და სურვილი მიიღოს უმაღლესი განათლება. ჩვენი უბედურება მარინა იმაშია, რომ ერთ მოსახლეზე ყავს იმაზე მეტი დიპლომიანი და დაუსაქმებელი, ვიდრე ჩვენ ყველა ტიპის ადამიანი გვჭირდება, ყველა ტიპის ადამიანი, ვისაც ისი უნარები გააჩნია, რომ სწორად რეალიზება მოხდეს. ხომართალია? ამას აკეთებდნენ სწორედ. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ესენი ვინმეს ავიწროებენ. Არა, ადგილები, სადაც შეიძლება რომ თანაბრად გამნაწილდეთ და თაკომბალო ქალაქებში არ ცხოვრობდეს ყველა ქართველი, ხო? Რა შავდებოდა ამით, მე ვერ გავიკე სწორედ, რომ ადამიანებს აძლევდა საშუალებას, რომ იქ ჩდებოდა ზუსტად ქართული დასახლებები თბილი და ურთიერთმეგობრული და არაჩვეულებრივი მეუფე ნიკოლოზ და მეუფე სპირიდონს აქვს არაჩვეულებრივი ურთიერთობა იქ ადგილობრივ მაცხოვრებლებთან და მათთან კოლაბორაციით, თანამშრომლობით და სიყვარულით ხდება აი ამ ქართული დასახლებების გაჩენა ამ ბავშვებიდან აი ამ სკოლის წიაღში დაბადებული თქვათ ოჯახები ან კიდევ თქვათ იქ თუ გაუჩნდებოდა სრული და ოჯახებული ყვენ შერეული ოჯახებიცა და ქართული ოჯახებიცა და ყველანაირი როგორ შეიძლება ამაზე აპელირება გააკეთო შენ და ახალი პოლიტიკური ესკალაციის რაღაცა
ხის გაჩენის სურვილი გაგიჩნდეს აი ასეთ მწვავე პირობებში, მაშინ როცა ჩემ ფასადად იყენებ ბავშვის საუკეთესო ინტერესს. Da, med, ak minda, tkven, natkvam shevekhmiano, tkven ro tkvit rom erti bavshvis gamo 99, arts erti bavshvis gamo, ak arts erti bavshvis upleva ar aris. Vici ro dargveuli, ar aris datsubi, tkven jerjerobit, dargveuli, ekhla icit ra aris, me amazats minda shevekhvam dazhis metodebs, magra pirveli rikshi eseti ra minda tkva. Rodesats ofitsialuri piri ambobs eset rames rom Nu ger braldeba, pirdapir braldeba, tsamovida, am laparagia, savaraudo, kaupate urebaze, da, zimedanașa ulebebze. Tatgindar, kogona, kaupate urebaze, da, tatgindar, kogona, araris, is svidic, rezbavši, arar sebovsik, a anu, bolu, bolu, taic ura tema, tehla, aris laparagia mazerum, odhidan, schrat, lamde, bavšebi. Ecvem de barebotin, schoda schoate pis, dașjas romagalita, sagam, svahsham sarajmeven, an ragacas, muhleb se da, enepten, da, anu, ici trebuie, at eho ambavia se ti, da, tauzi ciamoi, ci este, da, ca da ilec, es hoela peri, ciu, kivilit, șeucu, de nambal șepsta. Miri ahmoctaru, turme, ari la paragi, irobitat, urisat, ceva, ze romelci, atkma, da, un auzi, o să da, mien, ma gram, es iz dar hoeva, rom, aseti, iar lihit, da, aseti, irtapiri, bunagi, mupeze, ro, criminali, scapsi, Ai robot, cum e să spun, ce-mi se zâne sensitivuri tema, ai Imdenat, imdenat, dacă acu că ești dabiri, șetevari, seclesia, e sahara, e ucapi, rovne, baze, ești romeli, meze, romeli, hvela da se savie, da hvela sapativ sa cemua, mačuri, tvitone, genic, zelen sapativ sa cemua, da mi je ne bere, da arcerti, cutitar mominde, varo, mati upleve više i lahos, da vimem, isini da ce gros, magram. Ai vodi sa, arani ne ne zabodiš sarehtis, dres. Aravina e tisro, e schmauri, otroili turme, tu e otroili copila, scuola ferida, otroili schrazlam de baușebi, e ti arvice, ha, mimatica natleba, concretul, atam opțial, rubire, vizda, psihologe, schithon, e ti rasgobi, e sa cutrăm șoblebze, rugurar mises gampeti, rugurar ceven, dazmas, rugurik, ragaza dasages, da, argaugetes, e haratkmul de baușebi, e la parcă mișele, otroili rom. Vachmis gareșe datoves, mi-ar gonia, zalean, eci mi-e pare că vin mesic, baușistui saci, mi-ar mieța, ma gram și saci lebelia, ragața, ai cu atât ce mi-e vara audiaru, și le-am ragat că am pe tiar mise, simte o ragață da așa, arbeți. Ici trebuie, mi-e ha saci gel sminte și veho. Adamian este de ban, da aș dați ahali sebit. Adamianat, halib de baegre. Eha, martuți ahali seba arar sebus. Arts marto dașjar ar se va observa. Acum dașjar zgâcne. Radcoan, nu dașjar unde ai cos șase bămisi, misi asacis, misi psihologii rum drumare obisnă. Es nici n-aș vrea. Ragat să arga că te bine, orat mă sucuars. Ai es aris dașjar. Ce mi-a zis? Zalem nici n-a luat nicha. Tu cât îi vei mi mușavi a jarșit, mi mușavi a cihesit, mi mușavi a tu cât scădes scăzet. Mă scădes cu peptan. Ari sajdele bi bevradu prosastik, ik tkvat igive sportul banakebshi ari sajdele bi ragasas tkvat gaipara bavshvis sadgats ik sheileba mere arbeninonan arbeninonan gaaketebinen es atsevebi aseve jarshi aris aseve nutsikheze agavlaparakob da ეხა კარგია ცუდია, მოდით ამ თემას რო შევეხოთ, სხვა ინსტრუმენტი შეიძლება არ ქონდეს ადამიანს იმ შემთხვევაში აღვზელს რომ გააჩეროს სიტუაცია, აკონტროლოს, ხო? Შეიძლება არ ქონდეს. Რა თქმა უნდა, სასურველია რომ ეს მოხდეს საუბრით და ოღონდ დასჯა, კიდე გიმეორებ, არ უნდა იყოს სასტიკი, ღირსება არ უნდა შეელახოს ადამიანს. Აი რაც მთავარია, მას პატივისცემა უნდა ეკუთვნის ის ნებისმიერ მდგომარეობაში, ციხეში იქნება ის არში თუ სხვა და ბავშვთა სახლებში ისეც ღირსება აყრილები არიან ეს ბავშვები თავის თავისთვის არასაკმარისები თვლიან რომ არის არავის ჭირდება არავის არ უნდა და რა თქმა უნდა მათთვის ყველა სიტყვა შეიძლება იყოს ძალიან ძიმე იქ თუნდაც ის რომ ვიღაცამ რამე მიუთითოს და ეხა როგორი დაკითხვა იყო არავინ არ იცის რას ეკითხე ბავშვს ნებისმიერ რამეს ათქმევინე ბავშვს კი რა დიდსაც არსებობს ტექნიკები როგორ მიიყვანო სასურველ პასუხამდეს დასრული ადამიანიც, მით უმეტეს ბავშვი. Ეს არის ჩემი აზრით, აი წარმოუდგენელი რაღაცა გაკეთდა დღეს საქართველოში ამ გაგებით
ama sa arcui uplebebis, dat sa sa totaluri dar ueva uplebebis, pirolarik si baușovis, da mere, hola cristiani, am corana și de rato magalte. Ai tu când armui gine, tverigo, am deni muțuari, adresa cartoloși, am deni bermona zonă, da mert m-am ralus. Titul m-a dat zoc, sojahi, zoc, șuili, zoc, da, zoc, magal. Zic, tu când armui gine, e agresia, rumusa se seni, ahal gazdepsi, amisi cultivația, ahteba, raz cam uițuiesc, și nu mulți vor spui, rața, nu, tu când rața ce altă stau și rața rușeni, muzele de harugă. De nu viți rom, este tipul inghiar să vă smuți creșurile, să ucui ar să vă stai, să ți ar să vă dau o twist, dar mitul meu este mizgal și gada să-mi vis mere, mi-ar da vă să hărlep magram, Adamiane, vi romul ta mame, da de tip și urat open. Tundeți politicoseps, cam mați șarje psagete, ben, arabi n-ar fi crosul, am mati șuili, mi-au rătrat scola și miva. Vinți arunda e osis politicosi, ra azrepsa arunda, da ideologia se arunda, mi-l pobodesc. Isare Adamiani, romul sa cenșe ghizile, masca ucauțe oponire, masca ucanujahi, arăciul obrivit solșului, titul matgas, mi-e să vitrodi, vinți me minahaus, și zogi simpatiuri, da zogi naclevat magram, iso jahi era peșuașe, iso jahi geva dart cum iscuș. Este un armic, se face un labar, cu tata mea, nu-i zero, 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 nu ai cine vei meore pe care să dați un copilit, ai agrialurat, trebuie să ai un peuri. Arse bulio ce trebuie să ai un sac și mați horobeli, ase ulobit, pauși, interese, pe care am absolut cam rizhuli, ai sme țalien guli, trebuie să ai calogine bulio, vorbim situația, sunt begit, atunci când am și de belie, tira țari, am tot când hata pe sac mișcul și am stat dacă și repet, rom, se ege. Ai arsebulă situația, romenții care șestau le sperușia, mohtara se corolia, bașopis, ola se tididam, soli, organizația sa, eta șoisut, cu instru, ga hopti, unii se fie, homol, ca erus musacleobis, ca erus bașta ponti. Da, ca erus bașta pontva, istrat se oficialul mothonebi, o sahanci posiro, ai stidi, sau bașta sahlebi, asta ta ișa, o spatara sau cea cu sahleba, da, ikfes, tu ca trebuie să ciandarom, și ne globă pe midio, da, ca ahlo, mahlo, că te voda, sau că corpul se biro, ne zic, ai მოთხოვნილ ებიში რაც გაიდლაინ პროტოკოლითა და საერთაშორისო მოთხოვნილებით გათვალისწინებულია ოფიციალურად კანონმდებლობით განხორციელებდა თუ გამისაშუალება გიძახიან გადაღებული 25 მილიონი მაგრამ თქვენ მოგეხსენებათ რომ ეს 25 მილიონი კიდე სულ ცალკე თემა და კაცული პასუხს არცევს მაგას რომ იმ მიწებიდან და იმ ტერიტორიებიდან ქალაქში რაც ეკუთვნოდა საქართველოს ეკლესიას და რეგიონში რაც ეკუთვნოდა ბეგარა უხადონ მიწის 25 მილიონზე ბევრად უფრო მეტია ამათ გონიათ რომ ესე იგი ჩვენი გადასახადებიდან გადახდელია 25 მილიონი არის საჩუქარი ეკლესიისთვის. ეკლესია არ აყენებს იმ ტერიტორიებს, სადაც თუნდაც ახლა სამთავრობის სახით და პარლამენტია განლაგებული, რომ ბეგარა უხადონ და მოიკითხონ სხვა სახელმწიფოებში, როგორ არის ეკლესიის საკუთარი მიწებიდან რა ბეგარა შედის ეკლესიებში. კათოლიკურ ეკლესიაში მოიკითხონ, იერუსალიმში იკითხონ რა ხდება და ვინ ინახავს ეს ქრისტიანობის ჯვრის მონასტერს. ბატონო, ჯვრის მონასტერს ვინ უხდის? Knesete, imagine teritoria. Mat ițian, idealul. Disney, mudul meu, tako, ne-am întâlnit, ci tmas, ca și tascul, ta șete, ca și ta, n-am duat ițian, da, mevicilo, da, le-am beri, m-am alit, am de obispeț, ca și un haos, sunt ASD, di bafta sahle, bi da, mačo, speris bafta sahle, ca și un haos, și se, ca și un haos, tot ca didi sahle, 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 sahle,
Elementarul este un lucru, psiholog, am dat am șemt hoași. Ola bamșu, ce nu știu ce e, dar bzina, ce e la mazebian. Ce e la mazebian, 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 ce Arts dansațmas, arts cuileus, arts sasmas, sartot, urat ca bazar acceptan. Peuri bașuke gule, patru ceași castele, tundatrol, cuileus, că toalia ar gaur, se vipi că e gurunda ihos, bașui. Ai zis că dacă mă opile boli, da, asta are netre pote, asta are perirom, tundat se scapelis, poci în campet, toalia ar ga exces. Este elementarul, ca și cum ar fi psihologia, ar urot, care mă urăbindă, picrob, dar este nere bașuke, romuțeț, are periara gliet. Ești la sacurul la sacul, iar poate să ai ciobliuri sitpo. Românsat, maxim au vrut stilul bine, o altă zi le bat magram, am să vă șeu, spre sali, te disada, mamista, o jachiska la toate, o să bat vedni rebarari. Martale, am să vă șeu, spre magram, am să șeu, spre mamă, previz runua, românsat, am șut hoși, eclesia, da, am șut hoși, moțurăbi, asrule bine, uitoro. Ici traris. Ყველაზე მეტად ალბათ ადამიანს უნდა ასწავლო მადლიერება, მათ შორის იმ ბავშვთა სახლშიც ადამიანს, რომელიც იზრდება და რომელიც უნდა გავიდეს ცხოვრებაში, იმიტომ რომ თუ არა მადლიერება, საერთოდ არაფერს არ აქვს აზრი ამ ქვეყანაზე. Ეს არის ის ემოცია, ის განცდა, რომელიც აი ღვთის წინაშე ყველაზე ბედნიერად ხდის ადამიანს. Და ეს არის რომ უნდა ასწავლო მადლიერება ოჯახშიც ალბათ უნდა ვასწავლოთ და სკოლაშიც და მით უმეტეს ესეც ბავშვთა სახლებში და ესენი ამას შვენივრად ახერხებენ. Იმაზე უკეთ ვიდრე ეს წარმოსადგენია. Მე არ ვიცი საერთაშორისო სტანდარტები. Მე არ ვიცი რატომ არის უკეთესი პატარა ოჯახურ სახლში რვა ბავშვის ყოფნა. Ან რით არის დაზღვეული იქ ის იმ ოჯახში ძალადობისგან. Ან რით არის დაზღვეული ეს 8 და 10 ბავშვი ერთად რომ მოხდება ერთ დედასთან, ბჭყალებში დედასთან და იზრდებიან. Mi ar vici, mi-aș mi mag bașuptanat, mi mușau vierat, cum unda, dam conia șeheba, eseti tipis, axas de leptan, da, zgoiul, iara vinara, prizgan, araris. Ubrot, mi mesmis, Adamian urat, șekit huizdasma, mi mesmis, Adamian urat, rodesat gulikt kiva, șediharo, da, ehmaro. Magram, israc hdeba sa cartuelo, și trez, da, israc mohta. Ist deba, ola ne radamianu robis sazhors. Esari boroti siharuli, da ai mama Alexandre Galdava, zustat ramudeni medrisin, televizorši, tko je seti ramero, čem stazartan, om tavarangelozis stazartan, garet hati auto, tvalebi amočišknuli damhtau. Eso armum htara, bolševike bi sa iragaca zeobis mereo. Nu, tvali samočiškuna ho. Da. Ești gîți, armodiet, eso, aristos, ce da, am, tocat, ragața, da, eseti, șturmis, eseti, propagandist, eseti, sahel de bisprali, eseti, se ilanz rebi, da, tan, eseti, ilanz rebi, arau, tocat, adamian, eu mă se cehe baraga, că și ele vașe întui sahși. Televizii, da, mă duc, da, mă se cehe, telim soplio gismes, imi doresc cartuele, bearen, gapantulim, telim soplio și. Tu să ciro ara cartuele bici smene rat maunda, magi to mara vin rasit cu isam și întoși. Am întoși, am ahal gazdași, ramut ibe biga irwitzeps. Era tavi sukleba, eseti gage bitrum, zirs gmerti, zirs mepe, rați iro. Anu, neobolševism is hana și ševedin, ce e rogur ceas, da, rodesat me davin ahem, kalbaton nebis, kahare boli sahe, rodesat sasamatlon gancine, bagamoita naro, unda dauhov nebli, gasahtanes, pirul rikši, șișem, irebze, ola baraki, magram, rogur smere gair, cu amarto, amadze, magram, mat globalurat gamuat schades. Ai ragața, avis curtuc ebiani, bolșevic ebirom. Eseti, gansta damcea. Anu, conda titcoz arsuli romelis brundeba. Da, brunda, este arsuli. Avis curtuc, da, este ce mă aduc. Ai ho, ragața, eseti, isiharuli, rațmat, conda, da, arminda mat gulțfelova, șeciușevit, anu.
Dede biarian, adamiene be kale biarian. Albat dardoben ambavshebze, magram ai ak mival ikamde tsagan tken ro dasvitsas tken mashvelma gitkhat da vetakhmebi ro koordinata sistema aris imdenat ganskhvaebuli riti shedgeba is chveni koordinata sistema ra dashvebebs vaketebt shignit risi gjeravs risi gtsams is khmis koordinata sistemas mere uke zednasheni aris is sazrovno sivtse rashits aghmochdebit da me tu imtavitve ragatsa tkvat mjeravs mere იმაზე დაყრდნობით ცხოვრობ, საუბრობ და ასე შემდეგ. Ასევე არის სხვა ადამიანი, რომელსაც პირიქით, რაზისიც მემჯერავს, იმისი არ ჯერავს, სხვა რამის ჯერავს. აჯერავს, რომ მაგალითად არ არსებობს, ხო? Იმას აბსოლუტურად სხვა საზრუნო სივრცე აქვს. Შესაბამისად, ლოგიკა, ლოგიკის კანონები ერთია მიზესსა და შედეგს შორის ხიდების გადებაა, ხო? Მაგრამ რა დათქმა მაქვს? Აი, ისინი რო იყო ტესტები უნარჩვევებში, შეიძლება იყოს დათქმა, რომ თუ ეს ორი ნიშანი იქნება, მაშინ ეს ნიშნავს ამას. Ნახე ეს ორი თვისება ნიშანი და დავასკვენი, რომ ეს არის. Აი, რატომ დაშვება გავაკეთე რაღაცის და მივიღე დასკვნა, ხო, შესაბამისად. Ლოგიკურად უკვე ამ დაშვებიდან გამოდის, თუ კი რომ იყო ხუმრობა, რომ რაღაცა ნინო ჟირაფი როგორ გამოვიდაო და იმიტომ რომ ნინოს ის თვისებები რა ჟირაფს ჰქონდა და დათქმაში იყო, ლოგიკურად გამოვიდა. Ну, ეს ხა ცოტათი ეს არის ნახევრად ხუმრობა, თუმცა სერიოზულად იყო ამაზე საუბარი. Აქედან გამომდინარე სხვადასხვა კოორდინატთა სისტემები აქვს. Მე მინდა მჯეროდეს და მე მჯეროს ამ ადამიანებს თავიანთ კოორდინატთა სისტემაში სიკეთე უნდა ამ ბავშვებისთვის. Მე ვერაფრით ვერ დავუშვებ, რომ ახლა ეს შეიძლება ბავშვისთვის ვინმე სამკუ დედამიწაზე უნდოდეს ცუდი. Მართლაც. Და მე იმასაც გამოვრიცხავ, რომ სადმე მაინც ხდება ესეთი აი ხელაღებული ძალადობა. Ალბათ ის არის თვითონ ავადმყოფი ადამიანი და საპატრონო და მოსავლელი. თითოეულა ხეშთა უნდა იყოს. ეგეთი ყველგან არის და თითოეულა ხა შეიძლება იყოს ესეთი. Მაგრამ აი თავისთავად არსობრივად რაღაც ვერ წარმომიდგენია, რომ ეს იყოს ბავშვების განადგურებისთვის. Მაგრამ ნუ რეალურად ეს ჩვენს ქვეყანაში დღეს ხდება ესეთი ველური ფორმით უფლებების დაცვა, სრულიად ველური ფორმით. Მე აღარ ვლაპარაკობ ჭყონდიდის ამბებზე, რომელიც წარმოუდგენელი შტურმი იყო. Მე მინდოდა მარინა მეთქვა, რომ ესე იგი უწმინდესი ითმეს ყველაფერს, იმიტომ რომ ის აი თუ შენ ძალიან კარგად აღნიშნე, რომ ქრისტიანობაში უფალი გამოირიცხავ, ჩვენ გვავიწყდება, რომ უფალი გააკრეს ჯვარს და მე ფიქრობ ხოლმე, რომ აი კაი, ნუ გამლანძღეს არაუშავს, ის თქოს მე რა მოხდა, მე ჯვარზე გააკრეს და უწმინდესი ნამდვილად ასე ფიქროს და ბევრი ეპატია თეხო გარშემო. Ნუ ახლა ფაქტია, რომ საშილად იქცევია, ძალიან გულდასაწყვეტია. ხა ამ თემაზე მე არასოდეს არ შევხვდებოდი და ჩემ აი ჩემი სტუდიიდან, მაგრამ აი გულდასაწყვეტია, იმიტომ რომ როდესაც ხედავ, რომ სავლე გადაიქცევა პავლეთ, ეს არის ძალიან კარგი საყურებელი. Მაგრამ შენს თვალწინ, ჩემს ცხოვრებაში, მაგალითად, პავლეს სავლეს გადასაცემად შევესწარ და ეს არის ყველაზე დიდი საშინელება ჩემთვის, ეხლა რასაც ვუყურებ და აქ ყოველთვის ვარ, ეხლა დაფიქსირებ პირად საუბარში საზოგადოებრივ მეგობრებთან მითხოს, მაგრამ ეხლა აქედან ვამბობ, რომ ჩემ მიმიმაჩნია მარინა, რომ ადამიანი კიდევ დასჭილია როდის იცი, რაღა დასჭამდა ეხლა იმ ადამიანს, მე წარმოვიმაჩნია იმ მდგომარეობაში ყოფი ადამიანი და ისაჯოს აბსოლუტურად მესმის უწმიდესის, აბსოლუტურად მესმის რა უნდა დასაჯო ადამიანი, რომელსაც გვერდი არყავს მეორე ადამიანი, რომელიც ეთქვის, რომ ის უბსკულში ვარდება. მე მაშინ მეცოდება ყველაზე მეტად ადამიანი, როცა მას არყავს გვერდი, თუნდაც ერთი, ასი ტაში დამკვირვის გვერდით, ერთი, რომელიც ეთქვის, რომ შენ ვარდები კლდიდან. ის აი ამ სიტყვის შემსრულებელი, ის არყავს ის ადამიანი, უკვე დაშჩილს იქით არის, მე მგონი გასული, მინდა გითხრათ და ამ მდგომარეობაში იმყოფება ხა ჩვენ, ვისაც გულისხმობთ ის ადამიანი, ვინც ეს ხმალა მოღებული ერთვის საქართველოს ეკლესიას და მათი კრებითი სახელი არის ლეგიონი, მათი კრებსითი სახელი არის იუდა. იუდა, რომელიც იყო 12-თაგანი ერთ-ერთი იყო, რომელსაც ყველაზე დიდი წყალობა შეხვდა კაცობრიობის ისტორიაში, რომ უფლის მეგობარი ეწოდებოდა. მაგრამ ნუ ახლა ეს ხდება როგორც ჩანს და ესეთი იუდები არიან და იქნებიან ყოველთვის და ამაზე სწორებას ვერ გავაკეთებთ და არც უნდა გაკეთდეს. ღმერთმა უშველო, საერთოდ საღვთისმეტყველებო ფსიქოლოგიაში არსებობს ესეთი ორი კომპლექსი, ადამის და იუდასი და იუდას კომპლექსი სწორედ ეგ არის, რომ ჯერ რაღაცა ბოროტი ძალა ეუბნება ადამიანს, რომ მიდი, მიდი გააკეთე და რო
როცა გააკეთებინებს, მე რეუბნება მორჩა შენ, აღარაფერი გეპატიება წიშენ მორჩა. Ანუ მე თვით განადგურების tendențiile იწყება. Ანუ სუიციდალური, ხო, ამას ეძახიან ამ იუდას კომპლექს, მაგრამ იცით რა არის, ესეთი ყოველთვის იქნება, მაგრამ ასეთი ის შტურმი არ დატოვეს თითქმის ეპარქია, სადაც რაღაცა გადაცემები არ გააკეთეს მილიონებზე, მილიარდებზე, რაღაცების ქურდობაზე, ყაჩაღობაზე, ნასამართლეობაზე. Ჯერ ეს ერთი ავაზე კი იყო პირველი, ვინც ცხონდა. Არავის ნასამართლეობა, არავის სალაპარაკო არ არის. Ადამიანი შეიძლება ნებისმიერი და მე მახსოვს წინა ხელისუფლების დროს რამდენი ექიმი, რამდენი, რა ვიცი, ადამიანი, ზოგჯერ სრულიად უდანაშაულო მოხვდა ციხეში და რა ამით მას ღირსება დააკლდა ამით. Და ნასამართლეობა დღეს შეიძლება იყოს სალაპარაკო თემა, მით უფრო რომ დისიდენტობაზე, ნასამართლეობაზე აქ ლაპარაკი. Და რომც არ იყოს საერთოდ ასეთი ამოქექვა, ასეთი, როგორ გითხრათ, ადამიანის პრივატულ საზღვრებში შეჭრა, ასეთი დამცირება, შეურაცხყოფა. Მე უკვე მართლაც ვეღარ წარმომიდგენია ხანდახან ვფიქრობ რომ რაღაც აგონიაში, ამას ქვია აგონიური მდგომარეობა. Აი სიკვდილის წირო ემართება, ღმერთმა დაგვიფაროს და ღმერთმა დაიფაროს თითოეული ეს ადამიანი. Თუნდაც იქ მართლა ღმერთმა გვიშველა რომ არავინ არ დაიღუპა იქ, როდესაც გადაცვივდნენ იქიდან. Საოცრება მოხდა, მე ვიყავი მერე ცოტა ხნის მერე მე უფესთან სტუმრად ვიყავით ჩვენ და ვნახე ის ადგილი, იქიდან შეიძლება გადარჩენა შეუძლებელი ყოფილიყო ადამიანის გადავარდნის შემთხვევაში და ნუ მართლა მადლობა ღმერთს რომ ეს არავინ არ დაიღუპა. ისედაც ხო რაღაც ესეთი გავეშებული ბრძოლა. Ai რაღაც ისეთი პარალელები ამ ბოლშევიკებთან, რომ ხანდახან ნაიფ ფიქრობ, რომ მართლაც ბრუნდება და მაგრამ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, ვიცით, ალბათ იმ დროს არავინ არ ფიქრობდა, რომ ალბათ ყველას ეგონა, რომ დასრულდა, მეორედ მოსვლა, ანუ იქ ლენინი აქ დაიქცა ქვეყანა და ჯვრები დათხარეს თვალები ხატებს და ნუ ხო რა, მეტი რაღა უნდა დახვრიტეს ყველა და გადაღებეს და გადაღებეს რეალურად, ხო, და იმის მერე მოხდა როგორი აღორძინება სარწმუნოების და მე იმედი მაქვს, რომ ეს ალბათ ესე არ მოხდება. გადაივლის ხო ესეც, ისევე როგორც ბევრმა სხვამ გადაიარა. ხო, მაგრამ აი კიდევ ერთხელ გამბობ, რომ ესე იგი არავინ აითვალისწინებს რეალურად ჩვენავით დავიწყეთ და ალბათ ბოლოსკენ მივემართებით უკვე, რომ ესე იგი ბავშვის საუკეთესო ინტერესები ამ ამბავში არსად არ ჩანს, მარინა. Აი ეს მინდოდა მეთქვა, რომ ესე იგი ბავშვის საუკეთესო ინტერესები აი ამ შტურმში, აი ამ განხილვაში, ამ კი არ ჩანს. Ერიკით იკარგება ბავშვის საუკეთესო ინტერესი და შეყირაზე აყენებ წლების განმავლობაში დავარცხნი და ეს სათუთად აი ეს იქამდე მოყვანილ როგორიც არის იდეალურისგან ყველაფერი შორსა ჩვენ იდეალურად ვერ ვაყენებთ სახლში კიდევ მეორე რეჟიმს და არ გამოგვდის მით უმეტეს ეხლა რა პროფესიისაც არ უნდა იყოს ადამიანი ხო ძალიან ჭირსო თუნდაც ხო ორამდენ რთულია ხდით რომ ჩვენთან გამოვიცით ეს გააკეთოთ და ეს არ არის ესეთი მარტივი ამბავი მით უმეტეს სასულ გმირებად მიმაჩნია მასშტაბლებები და სააბზარო დაცულებაში მომშავე ადამიანები კიდევ რომ ყოველას თავისი უამრავი საფიქრელი იყოს ჩვენ ხო არ ცხოვრობთ იმ ქვეყანაში რომ ადამიანი ისე ხარ რეალიზებული რომ შენი საქმის კეთების დროს უკან შენი პირადი საფიქრელი არ გადაჩნია ხო მართალია და ამ რეჟიმში მომშავე ადამიანებს შენ წყალში უყრი მთლიანად შრომას და დემოტივაციას უკეთებ ხო კიდე კარგი რომ ეს ინსტიტუცია არის ეკლესია და მათ დემოტივაციას ვერ გაუკეთებენ მაგრამ ну დღეს ეს გააკეთეს ხალხ შეიძლება კიდე სხვა შეიქმნას იგივე პირობები და მე მინდა რომ ყველა ადამიანი იფიქროს რომ როდესაც ერთი ადამიანის ინტერესიცა იქ ასეულობით ადამიანის ინტერესი არ უნდა დააღვიო თქვა იცავ თანაც იმ შემთხვევაში შეიძლება სულაც არ არის დასაცავი და რაღაც გამოგონილ ლამბას უკეთებ ტირაჟირებას და აჟიოტაჟს ისიც გადაიყვანო პოლიტიკურ ჭრილში სამწუხაროდ მე ამას ხედავ ახლა შემოწდები არის პოლიტიკური ანალიტიკოსი მე არ გამოვდგები მაგრამ აი ესე ჩემი ერთი შეხედვით ჩემს დაბეჭდება რომ ესე იგი ოღონ დაირიოს მონასტერი ამ შემთხვევაში გულისხმობ ქვეყანას და არა მონასტერს ნებისმიერ ადგილზე შეუძლიათ რომ ესე იგი ქარბუქი დაატრიალონ ცარიელ ჭიქაშიც კი და ეს არის ძალიან სამწუხარო და მით უმეტეს როცა ეს ქარბუქი ეხება ისეთ სენსიტიურ ფენას როგორიც ბავშვებია და მათ შორის კიდევ უდედმამო ბავშვები. ხო, აი ეს არის ჩემთვის განსაკუთრებულად ასე ვთქვათ მდგომარეობა. და იგივე შშმ ბავშვები რომლებიც საერთოდ ადამიანად ხდის შენ გაჭიროება, გაჭიროებული სყურება, უბლის
patronul băsăt tot ai sătne bătă ciamonat valșiaris patimris monaholle ba avat copis monaholle ba tânăr de toboli ba ușurbi an kide șoble bizgan droi bitmit o boli ba ușurbi romle bici se dătră gătiro bășiarienda ხთვის მადლით გამოჩნდა თოვლის ბაბუის მაგვარი ბაბუა, რომელიც როგორ უყვართ, არც ერთი სიუჟეტი არ გაუშვა არც ერთმა ტელევიზიამ ამ ბავშვების, რომლებიც ამბობენ და უამრავი ბავშვი მათ ჩაწერა უკვე ეს მიმართვა, ვიდეო მიმართვა, რყვება, როგორ ექცეოდნენ და რა იქნებოდა მათი ცხოვრება მეფის გარეშე და რო არა ეს სახლი. Ამას ყვებიან და ამას არავინ არ უსმენს. Არის ლაპარაკი ეხლა უკვე იმ გაუპატიურებაზე და იმაზე აღარ, იმიტომ ის ვითომაც აქ არაფერი ითქვა და ეხა იმართლე თავიანდელი წინა. ეხლა არის ლაპარაკი, რომ აი 4-დან ნაწლამდე ბავშვები თურმე მერე ვერ უბედავენ ამათ ჩაგვრას, მანამდე ჩაგრავენ. ოღონდ აი ესე რაღაცნაირად და მათი მიზანი არის ამ ბავშვების განთავისუფლება და ღმერთმა გვიშველოს ყველას ამ ქვეყანაში, მათაც ჩვენს და განსაკუთრებით ამ ბავშვებს და ყველა ბავშვს კიდე და მართლაც მე ჩემი აზრით ჩვენ გადაგვარჩენ სიყვარული და გულწრფელობა მეტი არაფერი. ნამდვილად ესეა. Ai, ho, am vitarebași, vart, da, sa tot istorie sul brunde, sul bruna, sul triale, sa ertege me urdeba. Chuen, martlat, schuiș 600 de zile, nu te chuen 600 de zile, sa utrame, da. Schuiș 600 de zile, sa utrame, da. Schuiș 600 de zile, 600 de maschi, da. Ola ușor, tu me, ce mi-aș fi lăbit, tu s-ar arăta, ha, m-am ihtia, vodiși, da. Armon vezdeba, amiska, că te vedem adlobat, sunt într-un mat gamzar, te vedem masal, este oala baușma, vi stăneți cu conia urtirtoba, da, pe ur baușta nu ehlac urtirtoba. Da, martla v picrop, mero, imediaro, este oala peri, asept cu atka de gordeba, da, a să ne red. Oșim toși, când am făcut picrop, ai, nu te-am eclesia asta, asta a nebebden, ai, ai, are la garus meser, tu televizie, ar, ar vici, ar te bar, mai interesez, mara, ai, is, ar vici, ugo, is, rad, ho, la zemlje, tat mi e gors. Хмиру ам цамдес имис ракуя екимебис да цамдес саватқопосян ам цамдес саватқопос ай ра суди шедареба შეიძლება мара эс эс еклесия виси дафузнебулия э даотхона дасва кითხვა виси дацерилия жамис циро разе вдгеварт ай разе дац вдге ჩვენ христианები вдгаварт Яков Моцикулис Христес ხორციელი ძმის პირველ საუკუნეში Da, ერთადერთი ეკლესია, რომაც ეს შეინარჩუნა, არის მართლმადიდებლური. Da, nu, ar vici, ras erci, ras ghișaueps, ai s-ar mai spune. Nu, ar ghișaueps, ar apres, ar apres. Ho, Rogorul nu a usminat urme, paușis. Dar rogorul nu a ieșit, asta e tanabar dialog și mi-a dat, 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 și mi-a d
და თანაბარი ურთიერთობის პირობებში ალბათ ყველაფერი უფრო კარგად იქნება. Თუმცა ხო გქონდა ალბათ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს ადამიანი მაღაცებს მიხვდა და რაღაცები გაანალიზო. Ალბათ ჯობია მიუტევოთ ეს შეცდომები ჩვენ თავსაც და სხვებსაც და ეს არ არის განკითხვა, ეს არის ძალიან დიდი გულისტკივილი. ეს არის ძალიან დიდი ტკივილი. Იმით ეს უსმენთ გადაცემა სასაკურველი იმ მომენტში ძალიან გაუბრაზდია მე უფრო ნიკოლოსთან, იმიტომ რომ იქ გამუბრაზა რამე, ცეთა იმ დამოკიდებულმა კითხვის ნიშნებმა, არაკითხვის ნიშნებმა სრულებმა უფლება ყველა საქმე თუმცა თუ ბავშვი ჩათურო ჩაგრავენ, მაგრამ უკაროცა შენ პოლიტიკური ხაზი მიყავს და იმისკენ რომ შენ ადამიანს, რომელსაც დაკარგული გაქვს შენი კუთხე და იცი რა ესკალაციაც იქ მოხდა და შენ ცდილობ, იმიტომ რომ ახალი პოლიტიკური ტალღა დაიწყოს კიდე სხვაგან უმცირესობაში, აი გივე ესკალაციის მარცვალი ჩადო, ეს უკვე აი გადის ყოველგვარ ზნეობრივი წახნაგებიდან და ღმერთმა გონს მოიყვანოს. Tundat, mă mașină mea mi-ucere, zanem șorsul, când mi-am luat, ați mi-ucere, ați mi-ucere, când am zis, dragă, ți-am zis, dragă, ți-am zis, figură, ți-am zis, ce-i vas, isurele, să n-am luat, aveți, ți-am zis, cargă, pe Facebook, mă grăm, e zule bulica, uite, tu mi-ai ce-i mos, ați zis, mașină, da, va fixire, ro, ar șeile, pa, da, mi-a, ma, arena, e interesita, pe nu, sam șobul, se mahla, tu morți, mă ne-a rehat, da, upal, sferul, tot de bita, șeile, inside, am spus, sa tarari, are sam șobul. Romanic, și nu sunt auto actual de scurs. Nu ești sam șoblo, domnule. E sam tot ce e ulia, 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 ყველა ფერი მას არ გადააყოლა. Ანა ძალიან კაცისთვის შესაძლებელი უფლის. ხო, რა საკვირველია. იმედია. მე მაინც ვიტყოდი, რომ ყველა ფერი დაალაგდება, მით უმეტეს რომ ესე იგი მათთვის, აი ამ ადამიანებისთვის, ვინც ეს ამბავი ატეხეს, საერთაშორისო ორგანიზაციები არის საზომი და მიდგომები და სტანდარტები და აგერ ბატონო, ყველაზე მაღალმა ინსტიტუცია, ვინც სოფლიოში ყველაზე მეტად იცავს ბავშვთა ინტერესებს, მან გააფორმა საპატრიარქოსთან მემორანდუმი და ისინი ერთობლივად იზრუნებენ აი ამ ბავშვების საუკეთესო ინტერესების გატარებისა და დაცვისათვის და ეს არის იდეალური თანამშრომლობის მეთოდი. ეს არ ნიშნავს, რომ ეს ის ჩაკეტილია, დაბურულია, კარი ჩაკეტილია და ასე შემდეგ. ისინი კარს უღებენ იმას, ვისაც უნდა გაუღონ. Და ყოველთვის კარი გასაღები რო არ არის, აი და რა ამ მოვლენებს გაჩვენა. მაინც ძალიან დიდი მადლობა მე და გადაგიხადო, ძალიან მინდოდა რომ აი ამ მიმდინარე მოვლენთან დაკავშირებით ჩვენ ესეთ დიალოგის ფორმატში დაგვაფიქსირებინა ჩვენი მოსაზრებები. ამიტომ რომ რაღაც არის ისეთი ამის სირაქლემას პოზაში ყოფნა შეუძლებელია, მეც ჩვენ ორივე ვეხებდით პირდაპირ თუ ირიბა სხვადასხვა კუთხეებიდან ბავშვებს მათ ინტერესებს. ამიტომ მინდოდა რომ ჩვენ ამაზე გვესაუბრამ. ათასი მადლობა შენ, როგორც ყოველთვის იყო არაჩვეულებრივად საინტერესო. Მე მინდა გითხრა ხოლმე შენ, როცა გისმენ, ესე იგი ბევრ რაღაცას ვსწავლობ. რამდენი კუთხიდან უყურებ ადამიანს ჩვენ, რაღაცას აიქიმებ, მაინც რაღაც ერთი კუთხით უყურებთ ხოლმე ალბათ და ეს სულიერ ნიუანსებში წვდომა ძალიან საინტერესოა და ძალიან საინტერესოა ამ კოორდინატა სისტემიდან ადამიანების ხულება და ეს სხვისი პოზიციიდან შეხედვა მოვლენების კიდევ უფრო ალბათ ჰუმანურს გახდის ადამიანს და შესაძლებელს გახდის ხიდების უფრო მყარად გადებას. Мы тут დაამშვიდებით ჩვენს ტელემაყურებელს, ვფიქრობ ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოგაწოდეთ, იმიტომ რომ დღეს ძალიან ბევრი ჭორი და მართალი ტრიალებს. Მე კი მინდა გითხრათ, რომ მეც გახლავართ ადამიანი, რომელიც ძალიან კარგად ვიცნობ ინსტიტუციას, რომელზეც ახლა ძალიან დიდი ბრძოლა და შეტევა ხორციელდება, ასევე ქალბატონ მარინაც და მე მგონი იმას შეჯვარება პარაგოთ რომ ჩვენ ვიყავით გულწრფელები და მოგაცოდეთ ინფორმაცია ყოველგვარი შეფერადების გარეშე და არც მიმაჩნიათ ხო შეს მაინც ჩვენ ამაზე არაფერი არ თქვით რომ შეცდომის გარეშე არცეთ ინსტიტუცია არ არის და მიშიგნითაც ასაკურველი არსებობენ ადამიანები და ამასაც თვალის გასტორება ჩვენ არ უნდა გაგვიჩნდეს უბრალოდ იქ სადაც არ არის ასატეხი გარეშე ხალი იქ არ უნდა წდებოდეს მე ვებშვიდობებით ჩემს ტელემაყურებელს საუკეთესო სურვილებით გისურვებთ სიმშვიდეს, სიხარულს, ბედნიერებას, ბევრ სიყვარულს და საუკეთესო სურვილებით გამშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.